საგამოფენო გალერეა ვარლამ საშემოდგომო ექსპოზიციას უმასპინძლა. ფერწერა, ქანდაკება, გრაფიკა და გამოყენებითი ხელოვნება. გამოფენაზე 64 ხელოვანის 32 ნამუშევარი იყო წარმოდგენილი. ექსპოზიციაზე საკუთარი ნამუშევრები ქონდათ ასევე წარმოდგენილი ხელოვანებს იმერეთის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან. სასიხარულო არის, რომ ასეთი მრავალრიცხოვანი და მრავალფეროვანი გამოფენა ჯერ არ ყოფილა რაოდენობრივადაც და ფიქრობთ, რომ მეტი გაფართოება აღარ იტევს უკვე დარბაზი, დარბაზ მეტი პარტი ჭირდება ამდენ ნამუშევარს და მიხარია, რომ დიდი გამოხმაურება პოვა, დიდი სიხარულით არიან თითეული მხატვარი და მათ მიულოცავთ დღევანდელ დღეს. ჩვენ წარმოადგენთ ხონის მუნიციპალიტეტს, ხონის სამხატვრო სკოლის პედაგოგები ვართ და წარმოდგენილი ვართ უკვე ამ ასეთ გამოფენებზე მესამე ჯერ ვართ წარმოდგენილი და მე მგონი არ გამოვიყურებით ცუდად. გობელენები ძირითადად, გობელენი, წვანე ყვავილი და ეს ვაზები ძალიან რთულია. ჯერ ესკიზი კეთდება, მე ესკიზის მიხედვით ფერების შერჩევა კომპოზიციაში, რაც არის წარმოდგენილი, ყოველი ფერი არის მხატვრის შეღებილი და შემდეგ იქნება მე ქსოვი. მე უსურვებ, რომ ყოველი გამოფენა მათთვის უნდა იყოს საზეიმო საერთოდ, იმიტომ რომ არ შეიძლება ახალგაზრდა გამოდიოდეს გამოფენაზე და მას არ ქონდეს ეს განცდა შინაგანი რა, რაც უნდა ქონდეს შემოქმედ ადამიანს.